ოთახის ფლოსტები აქ შემოგვაქვს პიანინოსთან. ამ ბარიკადს ჩამოვუშვებთ. ასე. ეხა აქ დადგება ეს ლაზერი. გასწორდება და დავიწყებს სტეკლოვატის ჩადებას. ეს ამას გავწმენდავ ალბათ. ან იყოს კაცო ეხა რას გიშლის. ეს კრესლო აღარ შევიტანე. ლაპტოპი აქ ოღონდ ეს გადავაფარე, რომ ადამიანის გულის წასვლამდე რომ მივა ჩაჯდეს. მოიღრუბლა ძირითადად. ძალიან ბედნიერი ვარ, მაგრამ საშინლად ცხელა და ყველა ფანჯარა გავხსენით. ბადები არ მოუტანიათ ჯერ, მაგრამ არა უშუალო გავხსენით ყველა ფანჯარა. ეს ფარდები დაიცავს ცოტა ხანი. რო ვაიმე გაგრილდეს თორე არ შემიძლია. ვენტილატორი გვაქვს. მაგრამ ვერ ავხმარობ მაგას. საკმარისია ერთი წუთი დავდგე მაგასთან. ვცივდები. და ეხა ჭვირას ცოტა მოდი სამოვიტანოთ მეთქი, მაგრამ ისევ ამჯობინე ფანჯრები გაგვეწია და სულზე მოგვისწრო მზის ჩასვლა. ეს ბავში რანაირია? ეს ბავში რანაირია? ეს ბავში რანაირია? გოძუნა. მე რა ლამაზი ხარ, შენ რო იცოდე ბიჭო. წკრიალა. ჩემი რიჟა ეს. პატარა პატარა ბებები აქ ხალხნო უკულეთ უკულეთ ლოპატალები აქ ვაი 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 ვაი. ვაი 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 ვაი. ნუ მეკინე. ნუ მეკინე. ეს ხალათი ამის ხალათი გახდა. აქცია. ვიმი. ვაიმე როგორი ჩუბება. როგორი მკმინარა ბიჭია ვაი ვაი ვაი. დებილი ეს პატი ეს. ცხოვრება ბიჭო. მე პატარა ადამიანი და რომ მოვჭიჭყნო და ვერ ავშვები. ავალაგოთ საწოლი და ვკვდები. ესე იგი ეს არის რა ქვია მაგას? აი გაბრიელის ანალოგი, პატარა ბავშვის ანალოგი. სანამ აქ ვარ, წყნარად არის. თავის ხალათში წევს. როგორი დაძინებულიც არ უნდა იყოს და გავაღო იპარო, უკან მომდევს კნაბილით. ეს ძალიან ცხოვრება ბავშვი არის ხალხო. იდი კარგად წეკიდედი. რანაირი ხარ სიცოცხლე, რანაირი ხარ. ბიჭო, რანაირი ხარ, ბიჭო, საყვარლესო. დღეს რა ჭირად გამოვუშქათ მივიგარეთ. რომელია საათი? პირველი საათი ხდება და ჯერ არ გაჩერებულა, არ გაუფენებიათ. ისე ცხელა, რომ გარეთ მუშაობა შეუძლებელია. მე ვეხმარებოდი და ივანე მორჩა მეცადი როგორც რაღაც ტესტებს აკეთებდა მათემატიკის და გამოვიდე ხა ის ხმარება, მაგიტო შებოილი ხა და ავალაგე ეს საწოლი. ხო და ისე ცხელოდა რომ ვენტილატორი ამოვიტანეთ და ლაშა რო კიბეზე მაღლა დგება. საოცრება ხდება იქ ცხელა რა და დაიტანჯა. ამოვიტანე ვენტილატორს თავი ცოტა ზემოთ ავაშვერინეთ და ისე ჩავრთეთ. ისე რომ მუშა პროცესი ცოტა შევამსუბუქეთ. ეხლა რას ვაკეთებ მე? ეს თორს გავტოკდები და გავაუთოებ. ნუ მაზოხისტი უნდა იყო ამ პერიოდში რომ უთო ჩართა, მაგრამ ამას აღება ხო უნდა. და თან სანამ ჩემი ბავშვი დაიძინებს აქ, რომელიც კაპაციცებით ავიპარე თუ არა. სანამ ეგ დაიძინებს, რამდენიმეს გავაუთოებ. ლაშას მაიწევს, ბევრი არაფერი არ უნდა ამას და ცოტა მოაკლდება რა. და მთავარი დღეს მე მგონი გუშინ რომელიღაცას აიტზე ვნახე, რომ ეშმაკსაც ვიაპარა და ქართულად დაიდოვო და მინდა რომ ვყურე მერე დაწყნარებულზე და წყნარად თან საღამო ხანს რაღაც ეს საქმის კეთების პროცესში არ მინდა. იმდენი ხანი ველოდებოდი მაგ ფილმს, რომ მინდა რომ ჩავუჯდე. ასე რომ ეხლა მას ჩავუჯდეთ. მაზოხისტი ვარ ჩვეულებრივი. გებიცებით. ოპა. ჩვეულებრივი მაზოხისტი ადამიანი. ეს ერთი, ეს ორი. ბევრი არაფერი მიქნია. ეს არის. 1-5 მაიკა გავაუდო. და გავთიშე. ხა მას რო უყურებს, ესეთი ამინდები უნდა იყოს და დამიგროვდება და არ მაწყობს. ბედად წყალიც არ არის, რომ დავრეცხო კიდე. ესეც ეს დარჩენ გოგოებისა. აიმე, საშინელება. ბავშვმა დაიცინა. ეხა ერთი რა არის კიდე, იცით? ეს ხო გახსოვთ? ანუ როდესაც ჩემი ფეხმძიმობის ამბავი გავიგე, ეს ხო მაშინ ვიყიდე დაახლოებით ალბათ 2 თვეში. რომ მეთქი ჩემთვის სადიელა უნდა მოვგზავნო. ანუ ამ ხელა მქონდა მოქსოვილი სადღაც და იყო უბრალოდ ძალიან გრძელი და დავარღვიე და ახლიდან დავიწყე. რომ მინდა რომ იყოს ოთხკუთხედი, ანუ რაც ეს სიგრძე აქვს, მინდა რომ სიგანეც ქონდეს, რომ მეყოს თქო და უეჭველი მეყოფა, მაგრამ ვეღარ დავამთავრე. ხო და ვფიქრობ, კინოს რო ჩავთავ თქო, მაშინ ისე ვქნა. გავაგრძელო. იქნებ ერთი ამდენი მოგსვო. რაღაც ესეთი და კიდე ერთი ამდენი რა დამრჩება. აუ, ის ტეკლოვატა თუ რაღაცა უნდა ისაქნან და სად არის ქუდი? სად შევინახე? ალა შესამხედრო ქუდი. ყოველთვის ამ ტერიტორიაზე არის ხოლმე და ეხა სად? ოი. სადღაცა შევინახე აშკარად, მაგრამ სად? აუ. სად მოვნახო? ჰაიდეთ მტრისასაფეხი მეთქინა. დაიწყეს სტეკლოვატის გაკვრა. ის ვერ ვიპოვე ეს ქუდი, ამიტომ კეპკა მივეცი. მაგრამ ის ქუდი სულ ხელთ ჰქონდა ხოლმე ლაშას და რა ვისაც წავიდა. არ ვიცი. ამიტომ რადგან მე ჯერ საქმე არ მაქვს, თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ ჩემი საქმე იქნება ბოლოს, რომ მოვუსვა ტილო, დიდად არ ნაგვიანდება, უბრალოდ ეხა რომ მაგას გააკრავენ, მოусმევ, რომ მაგა ბუბკას ხო რაღაცა თითქოს შუშები ვითა აქ და აი მაგას მოვაცილებ რა. ამიტომ შიგადაშიგ მოველანდები ხოლმე ხალხს. ერთ რამეთ აღის ხოლმე რაღაცას რო ერთად აკეთებენ, რომ თან სულ ეჩხუბებ. და ჩვენ კიდე გვეცინება ხოლმე და მე ორივეს დაგვთოცხავს ხოლმე. ერთი ვანიჩკა გვაკლია დღეს, სულ ჩხუბობენ ხოლმე ღმერთო, აი რაღაცას რო ერთად აკეთებენ ვანო და ეს. აი არ ვიცი, უნდა მუცელი ხელით გეჭიროს. სულ ჩხუბობენ. ნერვებს უშლის ხოლმე ვანო. ეხა შემოვიტან კომპიუტერს და ჩავთავ იმ ფილმს. თორე ესე არ გამოვა. და ესე გავყვები და მოვგზო. რომ გავავლო, იმიტომ რომ მინდა რომ სამშობიაროში ეს კონკრეტული იავი ადიელა წავიღო. აუ, ის რაღაც ერთი რო ააკრეს. რაღაცა ბილტილია თორმეტ ცუდად დაუბერა და მე მგონი ზეც შემომაყარა სვის რაღაცეები და მგონი ეხა რომ რაღაცე დამდიან. ვაი დედა, ცხელა გარეთ საშილად ღმერთო, საშილად. კოშმარი. მიუხედავად იმისა, რომ ზეხან ჩადის რა ღრუბელი ეფარება. მაინც საშინელი სიცხე არის. კაი ქენი რომ ველტილატორი ამოვიტანე. ეხა ტილოსაც გავრეცხავ და ერთს შემოусმევ, რომ უბრალოდ ნელ-ნელა აი ეს ბუბკის რაღაცები რაც თუ დაიყრება ის მტვერი იმ სტეკლოვატის მოვხიკო, რომ არავის უნთქოთ. ბავშვსაც წინ ნახეთ რა საყვარელად. ეს ლამაზია. ეს გადარჩა. აი ეს დაიჭერს სითბოს. და ესე. აი აქამდე მოვწმინდე. იქით ამხარია სუფთა. ეხა აქაც რომ მორჩებიან, აქაც მოусმევ, რომ უბრალოდ ნახე რა ყრია. აი შეხედეთ, აი ეს ბუსუსები. აი ეს ბუსუსები. არ შეიძლება ფილტვებში რომ მოხვდეს არაფრით. ამიტომ ესეც გადასაწმენდია, მაგრამ ამაზე დგებიან და ესეც. და ალბათ ერთი 15 წუთში მორჩებიან და მერე კიდე გადმოვასუფთავებს სულ ყველაფერს. ანუ ჩემთან იმით არ არის უცხო მუშა. იმან შეიძლება გამაგდოს, რომ ტილოთი დავდებ. მათაც. ხო და ესა. მერე დაიწყებენ სავარაუდოდ უკვე გიფსოს. კიდე დაიმტვერება, მაგრამ მთავარი აი ეს ბუსუსები არ იფრენენ ზემოთ ქვემოთ. ეხლა მე ისევ შევკუკუნდები შიგნით. აპაპაპაპაპ გადადი, სასწრაფოდ ისევ მაგეებით. ჩქარა. დავიღალე ესე იგი რა. მოდია ექამდე, გაიხადე. აი აქ დაალაგე. აჰა. ისევ იქ დადგა ფეხშველა. აქ შემოდე. ესე მთელი დღე დავდებ, რომ შენ ესე შენ ისე. აქ გაიხად, იქ გაიხად, იქ ჩაიცვით, იქ ის. ალერგიას პამიდორი. მე მეთქი აქ ხერხება რომ პამიდორი. მომეცი აქედან მივაწვი. აქ. და ნახე როგორი პატივი მცა. მაგარი ნიავია და მოიაღრუბლა. ოღონდ წვიმა მართლა გვჭირდება ეხა ჩვენ იმდენად არა. ლაშას დარგულ კიტრსა და პამიდორს. წავიდეთ ეხა მიავიღებ კომპიუტერს და ვნახავ რამდენად არის ეგ ფილმი მართლად ქართულად. ჩვენი მუშა. ნახეთ, ღრუბლება და კაია. კაია მომწონს. მომწონს. ნინო დაბლა გაგდებული. იმირომტომ აქ დაფაცუნობს ხოლმე ზემოთ ქვემოთ ამ მტვერში ეს თავი. შეაქ გააქეს მტვერი და გააგდო ლაშამ. ჩაისოს და ვნახოთ. აი ნახეთ. ეს მაქვს საცვიო პრადაული ქართულად, მაი კადრზე უნდა იყოს წესით. წინაზე ვნახე და აი ეს იყო მარტო. რა ქვია? აბა ვნახოთ ტრეილერი თუ რაღაცას რო ეძახი. ნახოთ. იმედი არ დამიბლოკავს. არ არსებობს, ბარბარე გადაირევა. ბარბარე! ბარბარე! ფილმი დაიდო. გახმოვანებულია მაიკ კადრიქვამის მიერ. 20 წლის შემდეგ. მიყვარს. დავიწყებთ ყურებას. ერთი ზომისები გავხადე, ერთი პირიყა უნდა და всё. მაგრამ ეხლა მე ვხვდი რომ მომშივდა. ხო და ამაებს დავტოვებ ცოტა ხანი აქ. რადგან გარეთ უკვე ვიყავი, მოვაწკრიალე იატაკი, გავამზადე გიფსოკარტონისთვის, რომ იმუშაონ. ესე იგი რამდენი წვრილი ბუსუსი იყო, იცით, დაყრილი, აი მე კი გონია რომ სულ მე შევისუნთქე. ეხლა კომპიუტერს წავიღებ კუხნაში. ჩემი ყური თურთ. ცოტა შევჭამ და მერე ისევ ამოვალ. წვიმაც დაიწყო. ოღონდ გარეთ ისევ ცხელა და ის ხალხი დამენახეთ, ვისაც ეს მიუყვარს. აი მიწა ასფალტი რო სველდება. წავედით საჭმელად. დარჩენი რო ავალთ, მერე გავაგრძელებ იმას. ანუ დღეს მარტო იცი რა სიტუაციაში ვარ, გამოძახებითა ვმუშაობ. რაღაცასო დაყრიან, გამომიძახებენ, მივასუფთავებ, გააგრძელებენ. სუფთაბუშები ვიყავ. წევედი ეხლა მე. ჩავთე ეს ფილმი ვუყურებ, მაგრამ ზუსტად ვიცი რომ იმ პირველი ნაწილთან ახლოც ვერ მივა, მაგრამ მინდა რომ ვუყურო. მიყვარს ეს მსახიობები ძალიან ორივენი. ხო და უნდა ვუყურო. ვიცი რომ კაი ფილმი იქნება, თუმცა პირველთან ახლო ვერ მივა. დაახლოებით აი ამდენი მაქვს მოქსოვილი საათ ნახევარში ალბათ. ოღონდ მეცადე, ჩავსვა ეს ყურსაცმელი. ნუ, ამად და ამ მომენტებში გარეთ გავდიოდი და რამე რომ მევალაგებდი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და არა, პლუს საჭმელიც ვჭამე. ერთი წუთი. მადლობა. აიმე. ხო და დავიღალე. რაღა დაგიმალოთ და 1 საათია. ესე გადი გამოდი გამოდი. ანუ გარეთ ეხა აღარავინ არ მეძახის. იოანე ეხმარებოდა ლაშას და გიფსოკარტონს აკრავენ. განახებთ მე ალბათ მესამე ვიდეოსაც დავდებ ალბათ და განახებთ რა პროცესში ვართ. ხო და ვანოა მოსული და თან ვერ ხობი, იმიტომ რომ სულ ჩხუბობენ ეგენი წეღანაც ხო გითხარით, საქმეს აკეთებენ, მაგრამ ჩხუბობ, სულ გაგანებენ და თან გავერთობი, თან გაკეთდება საქმე და ხო, გპირდებით საღამოს პივას მაინც დავლებ. კიდე ერთ ჭიქას. ორი ბოთლი გვიდევს მაცივარში და არ ხსნი ჩემს. საღამოსთვის ვინახავ. საღამოს არ უნდა გაზი გაუვიდე. ხო და უცილებლად და. ანუ სანამ მე ამ ყველაფერს ვაკეთებ, აქ ვზივარ უკან დიდი ბლომად ბალიშების ის მიდევ რომ მივეყუდო კარგად და სანამ ამ ყველაფერს ვაკეთებ, ჩემს პატარას ისევ სძინავს. ეხა განახებთ რა ცხოვრებაა და დაგემშვიდობებით. ჩემი ცხოვრება ეს ბავშვი. ჩემი სიცოცხლეა ეს ბავშვი. ხა უყურეთ, გაიჭიმოს. გაიჭიმე დედას სიცოცხლე. ჩემი გულია ეს ბიჭი. ჩემი მოკლე. ვაიმე როგორ მიყვარს ეს ბავშვი. ეს ნახეთ. ასე რომ დაგემშვიდობებით, დროებით.